გამოშვებას 20-ის ახალი ამბებით განვაგრძობთ. ახმადინეჯადი პოლიტიკიდან მიდის და სამეცნიერო საქმიანობას უბრუნდება. გერმანულ გაზეთ ფრანკფურტ საიტუნგთან ინტერვიუში ირანის პრეზიდენტმა განაცხადა, რომ 2013 წელს თანამდებობის დატოვების შემდეგ თეირანის უნივერსიტეტში იმუშავებს, სადაც ადრე ტექნოლოგიებს ასწავლიდა. ახმადინეჯადი პროფესიით ინჟინერია და სადოქტორო ხარისხი აქვს დაცული. მაჰმუდ ახმადინეჯადს მეორე საპრეზიდენტო ვადა რამდენიმე თვეში ეწურება ირანის კონსტიტუციის თანახმად მესამე ვადით კენჭისყრა ეგზალება. The IRNA's nuclear fuel cycle. რამდენიმე წუთის წინ საბერძნეთში ყველა საარჩევნო უბანი დაიხურა არჩევნების შედეგი ევროკავშირთან მომავალი ურთიერთობის და ქვეყნის ევროზონაში დარჩენის საკითხს განსაზღვრავს. იმ შემთხვევაში თუ ათენი ეროვნულ ვალუტას დაუბრუნდება ევროკავშირი ათეულობით მილიარდი ევროთი იზარალებს. საბერძნეთში ხმებს ითვლიან. ძიმე ეკონომიკურ კრიზისში მყოფ ქვეყანაში ბოლო ორი თვის განმავლობაში უკვე მეორე ვადამდელი არჩევნები ჩატარდა. ეს არჩევნები ყველაზე მნიშვნელოვანია. დღეს გაეცემა პასუხი კითხვას, რჩება თუ არა საბერძნეთი ევროზონაში. ახლა გამოჩნდება ხალხს ევრო უნდა თუ დრაჰმაზე დაბრუნება. ჩვენ გვაქვს შანსი რომ წელში გავიმართოთ. უნდა დავასრულოთ ეს ეკონომიკური კრიზისი. ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში პარტია სირიის და ევროკავშირის მოთხოვნების შესრულებას არ აპირებს, რასაც შეიძლება საბერძნეთის ევროზონიდან გასვლა მოხდეს. თუმცა სირიას ყველაზე დიდი კონკურენტი ახალი დემოკრატების პარტია საბერძნეთის ევროზონაში დარჩენის მუხლი. ახალი ისტორია ახლა იქმნება მას ხალხი წეს ჩვენ დავამარცხეთ შიში. დღეს გზა გავუხსენით იმედს უკეთეს მომავალს, სოციალურ სამართლიანობას, ხალხის გაერთიანებას და სიამაყის გრძნობას. ჩვენ გავიმარჯვებთ. არჩევნებში დაახლოებით 10 მილიონი ამომრჩეველი მონაწილეობდა. საკუთარი პოზიცია მოქმედმა და ექს-პრემიერ-მინისტრმა უკვე დააფიქსირეს. არჩევნების შემდეგ მთავრობა რაც შეიძლება სწრაფად უნდა ჩამოყალიბდეს. ქვეყნის წინაშე სერიოზული პრობლემებია გადასაწყვეტი. ჩვენ ვერც უკან წავალთ და ვერც ამ პოზიციაზე დავრჩებით. თანმიმდევრულად უნდა გავაგრძელოთ წინსვლა. ევროკავშირთან მძიმე მოლაპარაკებები მიმდინარეობს. ბერძენ ხალხს რთული გადაწყვეტილების მიღება უწევს. წინასწარი გამოკითხვის მიხედვით მემარცხენე პარტია სირიზა და ახალი დემოკრატები არჩევნებს ლიდერობენ. ეგზიტ პოლების პირველი შედეგები რამდენიმე წუთში გახდება ცნობილი. წინა კვირისგან განსხვავებით საფრანგეთში საპარლამენტო არჩევნების მეორე ტურში ამომრჩეველთა დაბალი აქტივობა დაფიქსირდა არჩევნებს მოქმედი პრეზიდენტის პარტია ლიდერობს. სოციალისტები მოკავშირეებთან ერთად ეროვნულ ანსამბლეაში უმრავლესობას შექმნიან. მეორე ადგილზეა ექს-პრეზიდენტის პარტია სახალხო მოძრაობა, მესამე ადგილზე კი მარინ ლეპენის მემარცხენე ფრონტი. თბილისის დროით 23 საათზე ეგვიპტეში საარჩევნო უბნები დაიხურება 16-თვიანი პაუზის შემდეგ ეგვიპტელები პრეზიდენტს ირჩევენ. არჩევნების მეორე ტურში ერთმანეთს მუბარაკის მთავრობის წევრი აჰმედ შაფიკი და პარტია ძმები მუსლიმანების ლიდერი მაჰმუდ მორსი უპირისპირდებიან. ეგვიპტელთან ნაწილს შიში აქვს, რომ შაფიკის გაპრეზიდენტება ქვეყანაში ძველ დიქტატურას დააბრუნებს. მორსის გამარჯვების შემთხვევაში კი ეგვიპტეში ისლამური დემოკრატია დამყარდება. ხმაძმები მუსლიმების პარტიას მივეცი. ცვლილებების მომხრე ვარ. ძველი რეჟიმის დაბრუნება აღარ გვინდა, მაგრამ ვინც არ უნდა გაიმარჯოს მე ხალხის არჩევანს პატივცემ. ბანგლადეშში პოლიციამ საპროტესტო აქცია დაარბია. ხელფასების გაზრდის მოთხოვნით ქუჩებში ტანსაცმლის ფაბრიკის მუშები გამოვიდნენ. სამართალდამცავებმა დემონსტრანტების წინააღმდეგ ცხელმსადენი გაზი და რეზინის ტყვიები გამოიყენეს. შეტაკების შედეგად 250 ადამიანი დაშავდა. ფაბრიკების მეპატრონეებმა თანამშრომლებთან შეთანხმებას ვერ მიაღწიეს, რის გამოც ტანსაცმლის 300 ფაბრიკა დაიხურა. ორბიტაზე გასვლის შემდეგ ჩინელმა კოსმონავტებმა ბორძზე რუტინული სამუშაოს შესრულება დაიწყეს. ჩინური მედია ხომალდზე გადაღებულ ვიდეოს ავრცელებს. სამივე კოსმონავტი თავს კარგად გრძნობს. ასტრონავტებს შორის არის პირველი ჩინელი კოსმონავტი ქალი. 33 წლის ლიუ იანგი ასტრონავტობამდე სამხედრო მფრინავი იყო.